საქართველოს საკალათ ფურთო სუპერლიგის მეორე წრის მატჩებს დღეს სპორტის სასახლემ უმასპინძლა პლეიოფის აგზურისთვის მებრძოლი თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის გუნდი ლიდერთა შორის მყოფ ქუთაისს დაუპირისპირდა. შეხვედრის ფავორიტად იმერული კლუბი ითვლებოდა და მანაც სტატუსის გამართლება საწყის სიწუთებიდანვე დაიწყო. პირველი მეოთხედი დავით უსტიაშვილის შეგირდება 32-9 მოიგეს. სტუდენტებმა ჩამორჩენის 15 ქულამდე შემცირება მხოლოდ მესამე მეოთხედში შეძლეს, თუმცა ბოლო წუთებში უფრო მაღალი სათამაშო კლასის ხარჯზე ქუთაისმა დამაჯერებლად მიიყვანა შეხვედრა გამარჯვებამდე და საბოლოო ანგარიში 91-70 თავის სასარგებლოდ დააფიქსირა. გამარჯვებულთა შორის საუკეთესო გიორგი ბარბაკაძე იყო, რომელმაც 19 ქულის დაგროვება შეძლო. რიჩარდ მათიაშვილმა 18 ქულით და 10 ფარიდან მოხსნილი ბურთით დაასრულა მატჩი, ხოლო ზაურ ფაშაევმა 15 ქულა ჩაიწერა აქტივში. გამარცხებულთაგან 19 ქულით გიორგი ფერიაშვილი და 17 ქულით ლევან რევაზიშვილი იყვნენ გამორჩეულები. მეორე თამაშიც ეხება თავიდან ცუდად დაიწყეთ ძალიან. მე მოვიდნენ ბიჭები. ასეთ ნერელა დაიწყეს იმის შესრულება რაც დავავალე და ფიქრობ რომ არ გამოვიდა ცუდი მატჩი. ველოდებოდით ამ გამარჯვებას, ცოტა მოთხოვნას გავაკეთეთ და ვერ ვემზადებით მაქსიმალურად ამ შემდეგი თამაშისთვის, შემდეგი ტურისთვის.